ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ პარლამენტის მაჟორიტარული საარჩევნო სისტემით არჩევნების მეორე ტური ოფიციალურად დანიშნა. ამის გარდა სხდომაზე კიდევ 7 საკითხი განიხილეს. დეტალები სულხან მესხიძე გვერდება. დიახთამილა, საპარლამენტო არჩევნების მეორე ტური 30 ოქტომბერს გამართება. გადაწყვეტილება ცესკოში გამართული შეხვედრის შემდეგ გახდა ცნობილი. ირკვევა, რომ განმეორებითი კენჭისყრა 48 მაჟორიტარულ ოლქში ჩატარდება, რაც შეეხება მარნეულისა და ზუგდიდის მუნიციპალიტეტებს. აქ საპარლამენტო არჩევნების მეორე ტური 22 ოქტომბერსაა ჩანიშნული. მეორე ტური გამართება 30 ოქტომბერს და გამართება 48 საარჩევნო ოლქში. რაც შეეხება ნომერ 36 და ნომერ 76 მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქებს, იქ გამართება 22 ოქტომბერს განმეორებითი კენჭისყრა და განმეორებითი კენჭისყრის შედეგების მიხედვით გადაწყდება მეორე ტურის საკითხები. დღეს შეხვედრაზე ცნობილი გახდა, რომ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას განმეორებითი არჩევნების ჩატარებისთვის 6.46.718 ლარი სჭირდება. ჯამში კი 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების ორგანიზებაში დაახლოებით 42.700.000 ლარი დაიხარჯება. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ სხდომაზე ასევე მიიღო სამართლებრივი აქტი, რომლის მიხედვითაც განისაზღვრა მეორე ტურებისათვის და ასევე განმეორებითი კენჭისყრისათვის საჭირო ფულადი სახსრების ოდენობა. საუბარი არის დაახლოებით 6 მილიონ ლარზე. მაჟორიტარულ ოლქებში ჩასატარებელ მეორე ტურზე ისაუბრა დღეს პრემიერ-მინისტრმა. გიორგი კვირიკაშვილმა იმედი გამოთქვა, რომ ამ მრჩევლის აქტივობა იქნება მაღალი და პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო შეძლებს საქართველოს მოქალაქეების წინაშე აღებული ყველა ვალდებულების სრულად შესრულებას. 8 ოქტომბერს ჩატარდა საქართველოს უახლეს ისტორიაში უპრეცედენტოდ თავისუფალი და გამჭვირვალე საპარლამენტო არჩევნები. და მინდა ყველა თქვენგანს მიულოცო ეს ფაქტი და მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენ საზოგადოებას. და ბოლოს მაყურებელს აქვე შევახსენებ, რომ საპარლამენტო არჩევნების მეორე ტურში ერთმანეთს ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოსა და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები დაუპირისპირდებიან. თამილა სოხან მესხიძე საუბრობდა.